ჩემი ცოლი მეუბნება სადმე დასასვენებლად წავიდეთო რა. მე მაგისი არც დრო მაქვს და არც ვიცი სიმართლე რო გითხრა სად უნდა ვიყიდო ბილეთი რა. ბიჭო, ეს საერთოდ არ მახსოვდათ რა. ახადე ეს. რა არის ბიჭო, რა გაყვიდეს ე? რა არის ბიჭო? რა უნდა მაგას ბიჭე? შედიხარ თავიანთ sales.gz-ზე, ფრენების ფასებს შეადარებთ და ყველაზე იაფიანი მიმართულებით, რომელიც მოგეწონებათ, გაფრინდებით იმ მიმართულებით. ვა. ვითომ მართალც ამბობს ეხა ეს, ა? რა მინახე აბა. რა საიტი მითხრა? ავია sales.g. ბიჭო, მართლა არის ე? თან ნახე ყველანაირი ფრენებია სხვადასხვა ფასებით, ო. აა, ძალიან კაი. და ამას რა უყურ? რავი, დავაგოროთ. დავაგოროთ. ბიჭო, ეს მანქანა კი ჩავძირეთ ამ ტბაში და სად შეიძლება წავიდეთ აი? ბიჭო, 421 გადის მე მგონი ზემოთ. 421 გადის? ხო, ტრასიდან მე მგონი რა. წავიდეთ მაშინ. ბიჭო, ისე ფილმებში რა ნელა იძირება ხოლმე მანქანა რა. ფილმებს მოუყვე.